მოგესალმებით, ვიწყებთ ჩვენ კითხვა-პასუხის სესიას, სადაც შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვა დამისვათ დჰარმის შესახებ. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა კითხვაზე შეეძლებ პასუხის გაცემას, მაგრამ შევეცდები. რადგან ბევრი სხვადასხვა მემკვიდრეობითი სწავლის მემკვიდრეობითი ხაზი არსებობს, მაგრამ შევეცდები გაგცეთ პასუხი. დავიწყოთ. Zogchen jupe lamala solo deb Ergin pema junila solo deb Dorji chang chitilo narudang Marpa mila gompo tatapa Na pupadang palden drupa sog Kargula manamla solo Chen lama namla solo deb Chen lama namla solo deb Kaginwari lama namla solo deb Shaki lama namla solo deb Yendu da yundren lama namla solo deb Pakondu shangdang yerme pa gongarab dorji jintrak pa Jeti dang nisume pai pa lamanam chetente chung Okay. Who's got a question for me? აბა რა კითხვა გაქვთ ჩემთვის? Can you talk about how a Moga city შეგიძლიათ ისაუბროთ იმაზე, თუ როგორ უკავშირდება ამოგასიდი ჯოგჩენის დასრულებას. ამოგასიდი მწვანე ფერის ერთ-ერთი ხუთი დაიანი ბუდათაგანი ჩრდილოეთ მიმართულების. ეს არის ტანტრული სწავლებიდან. ეს პირდაპირ ასე ვთქვათ კავშირში არ არის ჯოგჩენის პრაქტიკასთან, მაგრამ უკავშირდება უფრო ხუთი შხამის ტრანსფორმაციას, ხუთი უარყოფითი ენერგიის ტრანსფორმაციას ხუთ სიბრძნედ. ამ ტანტრული პრაქტიკის სიმბოლიკა არის შემდეგი. ეს არის კეირიმის გზა, ანუ ეს არის ჯოგჩენის ფაზა, არამედ მოსამზადებელი ტრანსფორმაციის გზა. და ის მიუთითებს და მუშაობს ერთ-ერთი უარყოფითი ემოციის, ერთ-ერთი შხამის, რომელიც არის შეჯიბრი ეჭვიანობა, აი ამის გარდაქმნაზე. არსებობს მაგალითად შიში და ბრაზი, რომელიც ასოცირდება ვაჯრასადვასთან და არის პრაქტიკები, რომლებიც აი ამ ემოციების გარდაქმნას, მათ გათავისუფლებას უწყობს ხელს. ამოგასიდი უკავშირდება ეჭვიანობას, შეჯიბრს, როდესაც გინდა იყო უკეთესი სხვებზე. ზოგადად, როდესაც გვაქვს აი განვიცდით ამ უარყოფით ერთ-ერთ ამ უარყოფით ემოციას, იქნება შიში, ეჭვიანობა,
რას ვაკეთებთ? ჩვენ ვებრძვით აი ამ ემოციას და შესაბამისად უფრო ვართულებთ. აი მაგალითად თქვენთან სხვა სტუდენტი უფრო ახლოს არის მასწავლებელთან. თქვენ შეიძლება ამის გამო ეჭვიანობას გრძნობდეს, შეიძლება თავი მოიტყუოთ, რომ არ გრძნობთ ეჭვიანობას. შეიძლება სხვებსაც მოაჩვენოთ, მაგრამ რეალურად აი ამით თქვენ უფრო ახშობთ და შესაბამისად უფრო აძლიერებთ ამ უარყოფით ენერგიას. აი როდესაც აღიქვამთ ამ ეჭვიანობას, რომ აი სხვა სტუდენტი უფრო მეტ ყურადღებას იღებს, უფრო მეტ ქათინაურს იღებს მასწავლებლისგან, ვიდრე მე, აი ამ ისტორიის საკუთარი თავისათვის ამ ისტორიას, როდესაც უყვებით, ეუბნებით საკუთარ თავს, ასე აღიქვამთ ამით. თქვენ აი ამ უარყოფით ემოციას რეალურად უფრო აძლიერებთ. იმიტომ რომ თქვენ არ შეგიძლიათ მიიღოთ, რომ ეს ეგრძნობთ თავს და ებრძვით ამ შეგრძნობას, ებრძვით, რომ არ იგრძნოთ ეჭვიანობა. და შესაბამისად უფრო ამძაფრებთ ამას. ტანტრულ პრაქტიკებში ჩვენ ვმუშაობთ სწორედ აი ამ უარყოფითი ემოციების ტრანსფორმაციას. ეს ტანტრული პრაქტიკები არის მოსამზადებელი ჯოგჩენისათვის. ჯოგჩენს აქვს თავისი სხვა მოსამზადებლები, მაგალითად რუშენები, მაგრამ დავუბრუნდეთ ტანტრულ პრაქტიკას. თქვენ ტანტრულ პრაქტიკაში სწავლობთ, რომ აი ეს ამბავი, რასაც საკუთარ თავს უყვებით, თქვენი უარყოფითი ემოციების გამო შეცვალოთ. და რაც მთავარია, შეძლოთ, რომ არ მოახდინოთ აი ამ უარყოფით ემოციებზე რეაგირება და მათი გამოხატვა. აი ამ ემოციებით მოქმედება. რეალურად უარყოფითი ემოცია არის ენერგია, რომელსაც თქვენ იმის გამო თუ რა ამბავს უყვებით საკუთარ თავს, აი ამ აღქმაზე, მას ან უარყოფით ემოცია დაღიქვამთ, ან შეიძლება აღიქვათ სიბრძნეთ, როდესაც ის გათავისუფლებულია, როდესაც ის თავის ბუნებრივ თვისებაშია. ტანტრულ პრაქტიკებში ჩვენ ამას ვეძახით აი ამბისაგან გათავისუფლებას. და ასევე გასწავლით, რომ მიიღოთ, რომ აი კი აი ამ გრძნობას გრძნობთ. აი მაგალითად შემდეგ, როდესაც გექნებათ პანიკური შეტევა, ან გექნებათ ეს შფოთი, გაჩერდით, გასწორეთ არხით, გასწორეთ თქვენი ენერგოარხები, ანუ სხეული და დაიწყეთ ფიქრი იმაზე თუ აი რატომ ხართ აი ამ შფოთში ან პანიკური შეტევა რატომ გაქვთ? იმ წუთას თქვენ მიხვდებით, რომ რაღაც ამბავს უყვებით საკუთარ თავს, აი ამის გამო ვარ რაღაცა დამემართა, ან რაღაცა დამემართება. ანუ თქვენ ქმნით ამბავს აი იმ ენერგიაზე და ამ დროს აი მაგალითად პრაქტიკა, რომელიც მე თქვენ გასწავლეთ ემოციებთან მუშაობას, აი ამ დროს რას აკეთებ? წყვეტთ ამბის მოყოლას, აი ამ ენერგიაზე, ამ ემოციაზე და შეხედავთ მას, დაიწყებთ მას, გასჭვრეთთ მას. და დაინახავთ, რომ აი ეს ფიქრები, ეს ამბები, რომელსაც საკუთარ ემოციაზე უყვებით, რეალურად გამჭვირვალეა. ისინი რეალურად არ არსებობს, არც თქვენს წინ არის, ან თქვენს გვერდით არის. შეხედეთ აი ამ თქვენ ფიქრებს, რომლებიც გაქვთ, აი ამ პანიკური შეტევის დროს იმაზე თუ რა ხდება. ფიქრები რეალურად გამჭვირვალეა. ისინი აღმოცენდებიან და იშლებიან. თუ შეხედავთ მას გონების თვითცნობელობით, დაინახავთ, რომ ყველა ფიქრი აღმოცენდება დჰარმაკაიაში, რომელიც არის გონის ღიაობა, სიცარიელე.
და დაინახავთ, რომ ეს ამბებიც, რომელსაც საკუთარ თავზე, საკუთარ მდგომარეობაზე უყვებით, როგორც ფიქრი აღმოცენდება და ქრება. ანუ ჯერ უნდა მოაშოროთ ეს ამბავი. შემდეგ მე რასაც ეძახი, ბოლომდე უნდა გააშიშვლოთ და ბოლომდე გაშიშვლება არის აი სახელიც, რასაც ეძახით. პანიკური პანიკა, ეჭვიანობა. ეს ხომ სახელია, სახელდებას აკეთებთ. აი ეგეც უნდა მოაშოროთ და თუ აი ამ სახელდებასაც მოაშორებთ, იქნებით უბრალოდ გარკვეული ენერგიულ განცდაში, რომელიც არც შიგნით არის, არც გარეთ არის, კარგად აღიქვება, არც ცუდად. და აი ამ სახელდების გარეშე მოდუნდით და მიიღეთ, რომ ხო, აი ამას გრძნობთ, აი ამ ასეთ შეგრძნებას გრძნობთ ახლა. უბრალოდ მიიღეთ და იგრძენით. არ მოგკლავთ, არაფერს არ გისავთ, უბრალოდ იგრძენით, რასაც გრძნობთ. არ ეცადოთ ის თავიდან მოიშოროთ. არც ეცადოთ, რომ აღწეროთ, სახელი დაარქვათ. უბრალოდ მიიღეთ. როგორც აი ენერგია, რომელიც არც შიგნით არის, არც გარეთ, იყავით ეს ენერგია, თვითონ როგორც ეს ენერგია. And don't wait for this to happen. If you wait for this to happen, if you try აი ამ მოდუნებაში თუ ეცდებით, რომ დააჩქაროთ ეს პროცესი, რომ მიიღოთ, არ მოხდება. იმიტომ რომ როდესაც ცდილობთ რაღაც გააკეთოთ, ნიშნავს, რომ თქვენ აბრკოლებთ მოდუნებას და მიღებას. აქ არის ძალიან ესეთი ფაქიზი განსხვავება. And all accomplishing wisdom. თუ როგორ აღიქვამთ თქვენ აი ამ ენერგიას, რომელიც შეიძლება იყოს ერთის მხრივ ეჭვიანობა და მეორეს მხრივ იყოს სიბრძნე. რასაც სახით სარკისებრი სიბრძნე. დაიანი ბუდები, ხუთი მიმართულების ბუდები, ასოცირებული არის ხუთ სხვადასხვა შხამთან, ამ ხუთ სხვადასხვა უარყოფით ემოციასთან. მათ თავისი სატანტრული სადანები აქვთ და შესაბამისად პრაქტიკოსი მუშაობს აი ამ ემოციების ტრანსფორმაციაზე, მათ გათავისუფლებაზე. Clearly, Great Mother Ocean Dharmakaya. როდესაც So where that is not there. როდესაც თქვენ მოდუნდებით გაიშლებით და გადაიტანთ ყურადღებას თქვენი ფიქრიდან იმაზე თუ სად ხდება აი ეს ფიქრი აღწერა dances creatively with all the formations შეძლებთ განჭვრიტოთ რომ ეს მხოლოდ დარმაკაია რომელშიც ფენომენები იქნება ეს ფიქრი თუ რაც არა ყველაფერი აღმოცენდება და ამ დარმაკაიაში რომელსაც ხშირად ოკეანეს ვადარებთ არის თვითცნობადობა რომელიც შეიცნობს საკუთარ თავს ეს არის ნამდვილი ჯოგჩენი ყველა სხვა პრაქტიკები რომელსაც ვაკეთებთ მედიტაციის არის მოსამზადებელი მაგრამ რადიკალურ ნამდვილ ჭეშმარიტ ჯოგჩენს არ აქვს პრაქტიკა ამ სხვა მოსამზადებელ პრაქტიკებს ჯოგჩენ ლაიტს ვეძახი მე როგორც სუბუქ ჯოგჩენს ვეძახი შემდეგი კითხვა Oh yes. What exactly is required for one to become a Nagpa or Nagmo? Is it possible to fulfill such requirements through your teachings alone? And what are the commitments? როგორ უნდა გახდეს ადამიანი ნაგბა ან ნაგმო და რა არის ამისათვის საჭირო? Is to commit one's life to practice it, to let that be what one is for, regardless of what else in the way of career or family may arise in the process. One's purpose in life never forgotten. ხელი არ უნდა შეუშალოს იმაში, მას ყავს ოჯახი თუ რას აკეთებს, ანუ პრაქტიკა უნდა ერწყმოდეს მის
ყოველდღიურ ყოფიერ ცხოვრებას. როდესაც ნაგმა ნაგბო ხდება ადამიანი, მას უნდა კონდეს აღებული ბოდისატოს ფიცი აღთქმა და ასევე ტანტრული ფიცი. შესაძლებელია იყოს ნაგბა ჯოგჩენის გარეშე, მაგალითად არიან ტანტრიკის პრაქტიკოსები, რომლებიც არიან ნაგბები და ნაგმოები. თუ ჯოგჩენს აირჩევ როგორც მთავარ პრაქტიკას, მაშინ ჯოგჩენის ფიცი აღთქმები უნდა დაიცვა. თუ ტანტრული პრაქტიკის მიმდევარი ხარ, ტანტრული აღთქმა წესები უნდა დაიცვა. ზოგადად ტანტრული ფიცის აღება ხდება, როდესაც უკვე მაღალი ეტაპის ტანტრულ პრაქტიკებს ასრულებთ. ამ ფიცის აღება არ არის საჭირო, თუ თქვენ კრია ტანტრას საკეთებთ, მაგრამ მაჰანუტარა ტანტრას გამო პრაქტიკების კეთების დროს უკვე იღებთ თქვენ ტანტრულ ფიცს. მე ტანტრულ ფიცს სწავლება დახრულ წრეში მოგეცით. ასევე ბოდისატოს აღთქმა რაღაც პერიოდის წინ გადმოგეცით. არის განსხვავება როგორ აღიქვამენ პრაქტიკოსები ამ ფიცებს, მაგალითად ტანტრულ ფიცს. მაგალითად, ერთ-ერთი ტანტრული ფიცი არის შემდეგი, რომ არასოდეს უნდა ავნოს საკუთარ სხეულს. ზოგიერთი პრაქტიკოსი, ზოგიერთ სკოლაში ამას იგებენ, როგორც რომ არასოდეს შეიჭრან თმა. მე პირადად მაგალითად ან არასოდეს მოიჭრან ფრჩხილები. მე პირადად ასე არ აღვიქვამ. და ჩემთვის ცოტა თმის მოჭრა ნიშნავს, რომ პირიქით ვუვლის ხელს. თუმცა არიან სხვა ლამები, სხვა პრაქტიკოსები, რომლებიც სხვანაირად ახდენენ ამ ტანტრული ფიცების ინტერპრეტაციას. ზოგიერთი ტექსტთან ძალიან ახლოს ან პირდაპირ ინტერპრეტაციას ახდენს. მე უფრო კონტექსტუალურად ვცდილობ შევხედო აი ამ ფიცებს და აღთქმებს. გახსოვდეთ, ტანტრული თუ სხვა პრაქტიკის ფიცი იქნება თუნდაც ბოდისატვას აღთქმა. არის უბრალოდ შეხედულება და მიმართულება, რომელიც ეხმარება პრაქტიკოს. აი მაგალითად, ჩემ მასწავლებლებს ერთ-ერთ მასწავლებლებს ლამა იეშეს ეკითხებოდნენ, რა არის თქვენი შეხედულება ამაზე? ის ყოველთვის იცინოდა, როგორ შეიძლება შეხედულება ჰქონდეს ლამასო. მაშინ არ გვესმოდა, რას გულისხმობდა. მაგრამ ჯოგჩენის კონტექსტში კონდეს შეხედულება, ლამას კონდეს თავისი საკუთარი შეხედულება, რამეზე სასაცილო ჟღერს. ამას არ განმარტავ, რადგან მაშინ სასაცილო აღარ იქნება. შემდეგი კითხვა. ხშირად მეშინია, რომ დავკარგავ აი ამ პირდაპირი ჭვრეტის აღქმის უნარს, მიუხედავად იმისა, რომ ვიცი, რომ ის ყოველთვის იქ არის, მაინც მეშინია. რა გავაკეთო? უნდა გააკეთო პრაქტიკა ემოციებთან მუშაობის. აიღე ეგ შენი შიში და იმუშავე მაგ შიშთან. ეს უბრალოდ ბაქჩა არის. ანუ შენ ენერგო არხში დაბრკოლება, რომელიც უნდა შეგიძლია პრაქტიკით გარდაქმნა გაათავისუფლო. During transportation, the dharma of the deity for the altar was damaged. How dangerous is this for a practitioner? გადატანის დროს ტორმა დაგვიზიანდა საშიშია ეს, ანუ პრაქტიკოსისთვის ცუდის მომტანია. ხდება ხოლმე. გააკეთე ახალი. Minor omen that there's glitches coming. Much of this is going to depend. If you're a tantric practitioner, glitches are fuel for transformation. The peacock eats poison.
ეს არის პატარა, ასე ვთქვათ, შეცდომა. ეს არ არის რაღაცა დიდი და დიდი. ზოგადად თუ ტანტრიკოსი ხართ, თქვენ გექნებათ აი ამ სიმბოლოს აღქმა, რომ ფარშევანგის კუდი არის სიმბოლო შხამის გარდაქმნის. ასევე არის ბევრი ტანტრული პრაქტიკები, რომლებიც ნებისმიერ, ასე ვთქვათ, უაგ ან ესეთ მოვლენას გარდაქმნიან. ადრე ინდოეთში ბრაჰმანებს ჰქონდათ ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, ზემოდან უყურებდნენ ტანტრულ პრაქტიკებს. Yes, it arose in India. It arose in certain lineages, but the main Brahmin lineages, it is still quite frowned on. სხვათა შორის დღემდე ბევრი ბრაჰმანისათვის ბრაჰმანი ასე ვთქვათ ზევიდან უყურებს ტანტრულ პრაქტიკებს, იმიტომ რომ მათთვის სწავლების გადაცემისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, სისუფთავის შენარჩუნება. აურე, რა კითხვას ვპასუხობ? ეს იყო იმაზე, რომ იდამის ტორმა დაგვიზიანდა გადატანის დროს. დიდი არაფერი, მაგრამ ელოდეთ, რომ თქვენ რიტრიტში რომელშიც შედიხართ, რაღაცები მოხდება. გააკეთეთ ტანტრული ტრანსფორმაციის პრაქტიკა და რა თქმა უნდა, შეაკეთეთ ან თავიდან ახალი ტორმა გააკეთეთ. Next question. Შემდეგი კითხვა. In your experience, do we tend to need to be asleep or even in REM sleep at the same time in order to meet in the dream time? უნდა რა ძილის რა ფაზეში უნდა ვიყოთ, რომ თქვენ შეგხვდეთ ძილის სიზმრის დროში? What you have is a passing doubtful set of thoughts without other sensory input to confirm them. ძილში სხვადასხვა ფაზების დროს ძილის სხვადასხვა ფაზებს აქვს ასე ვთქვათ გავლენა სიზმრის დროზე და სიზმრის იოგაზე. იმიტომ ხშირად ისეთ მდგომარეობაში ხართ, როდესაც ასე ვთქვათ გაგირბით and work on believing it something plausible in their reality, and then they play in it and play with it. Kind of like living theater. ფრთხილად უნდა იყოთ სიზმრის იოგასთან, სიზმრის ინტერპრეტაციასთან, რომ ეს არ დაემსგავსოს კონსპირაციულ თეორიებს. No, I don't recommend that at all. It was fun at the time, but I was very young. Next question. შემდეგი კითხვა. Could my enlightenment benefit all sentient beings? როგორ დაეხმარება ჩემი გასხივოსნება ყველა სხვა არსებას? You are not all sentient beings. გონია რომ შენ უკვე არ ხარ ყველა სხვა გრძნობიარე ცოცხალი არსება? Next question. შემდეგი კითხვა. We were talking about dreams earlier. ჩვენ საუბრობდით სიზმრებზე, მე არ მახსოვს სიზმრები. შეგიძლიათ მომცეთ რჩევა, როგორ გავხადოთ ჩემი სიზმრები პრაქტიკის ნაწილი. For detailed instructions in this. კი, დეტალური სწავლებისათვის მოისმინეთ ჩემი ტიბეტური სიზმრის იოგის შესახებ 4 ნაწილიანი სწავლება, რომელიც YouTube-ზე არის. ამის მოკლე ვერსიას ახლა გადმოგცემთ. პირველი არის, რომ უნდა გახსოვდეთ, დაიწყოთ და გახსოვდეთ თქვენი სიზმრები.
სიზმარს როგორ დაიმახსოვრებთ, უნდა დაიწყოთ თქვენი ძილის ჰიგიენით. ანუ პირველი მიაქციოთ ყურადღება, როგორ გძინავთ, ძალიან ღრმად გძინავთ, თუ ძალიან ფხიზლად გძინავთ, იმდენად ფხიზლად, რომ არ შედიხართ აი ამ სიზმრის ფაზაში. ამაზე გავლენას შეიძლება ახდენდეს ბევრი რამ, ოთახში რა ტემპერატურაა, რა პოზაში გძინავთ, როგორია თქვენი ლოგინი, როგორი სინათლე ან სინათლის ნაკლებობა არის თქვენს ოთახში, როგორი იკვებებით. აი ამ ყველაფერს აქვს გავლენა და შესაბამისად შეგიძლიათ ის შეცვალოთ, ისე რომ ოპტიმალური მდგომარეობა შექმნათ თქვენი სიზმრის იოგისათვის. თუ აი ამას მოაწესრიგებთ, ანუ თუ კარგად გძინავთ, მაგრამ მაინც არ გახსოვთ თქვენი სიზმრები, არსებობს სხვა მეთოდები, როგორ უნდა დაეხმაროთ საკუთარ თავს, რომ დაიმახსოვროთ სიზმრები. აი მაგალითად თუ გყავთ მეგობარი, რომელთან ერთად ცხოვრობთ, თქვენ მორიგეობთ და როდესაც დაინახავ, რომ შენი მეგობარი, რომელიც თვალის მოძრაობის, როდესაც აი თვალს სწრაფად ამოძრავებს, აი შედის ფაზაში, რემის ფაზაში, აღვიძებ მას და ეუბნები, შენ გძინავს გესიზმრება. და მერე ისე ვიძინებს ის და ასე ვთქვათ, ერთმანეთს აღვიძებთ და ახსენებთ, რომ სიზმარშია. არსებობს ლაკოტას ტრადიციაში სხვა მეთოდი, რომელიც ასევე გადმოგეცით ამ ვიდეოში. ან თანამედროვე მეთოდით შეგიძლიათ ჩაიწეროთ, ან დიქტოფონი გქონდეთ, ან ტელეფონზე ჩაიწეროთ თქვენი სიზმარი, როგორც კი გაიღვიძებთ. აი ეს დაგეხმარებათ. ბევრს ურჩევნია, რომ გქონდეთ სპეციალური დღიური სიზმრების ჩასაწერა და აი ამ დღიურში ყოველ დილას თქვენი სიზმრების ჩაწერა დაგეხმარებათ, რომ გამოიმუშაოთ ეს უნარი დამახსოვრების. თუ გაინტერესებთ, ნახეთ აი ეს ვიდეო სწავლებების სერია, რომელიც გადმოვეცი, ამას ქვია ტიბეტური სიზმრის იოგა. პირველ სერიაში ვსაუბრობ ძილის ჰიგიენის მოწესრიგებაზე, ანუ როგორ უნდა გეძინოთ. მეორე სერიაში ვსაუბრობ იმაზე, თუ როგორ მიაღწიოთ იმას, რომ გახსოვდეთ თქვენი სიზმრები. მესამე არის უკვე სიზმრის დროში რა პრაქტიკა უნდა გააკეთოთ. და ასევე ვსაუბრობ მესამე და მეოთხე სწავლებაში სიცხადის გამომუშავებაზე, რომ სიზმრის დროში სწავლება მიიღოთ. საიდან ვისწავლოთ ერთ-ერთი ტანტრული პრაქტიკა დაასახელეს. საიდან ვისწავლოთ ეს პრაქტიკა? ეს ტანტრული პრაქტიკა, ასე რომ მე გადაგაგზავნით გარჩენ რინპოჩესთან, რომელიც შვენიერი ტანტრული ოსტატია და მას აქვს ეს სწავლება. ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, უკანასკნელი ნამდვილი ოსტატი ტანტრის. ახლა უფრო და უფრო იშვიათია ესეთი ოსტატები. ბონის ტრადიციაშიც აქვთ მსგავსი პრაქტიკა და მაგ შემთხვევაში ტენზინ ვანგიელთან გაგაგზავნით. ასევე სანტა-კრუსში არის ერთი ძალიან კარგი ბონის ტრადიციის ოსტატი, რომელიც სახელი ახლა ამომივარდა თავიდან. მოძებნე, ანუ ეს პრაქტიკა არის ნიგმაში და ასევე ბონის ტრადიციაში. მოძებნეთ სექტარიანი ან რიმეს მიმართულების ლამა. იმიტომ რომ თუ სექტარიან ლამასთან იმუშავებთ, ისინი ამ სწავლებას პირდაპირ არ მოგცემენ, ჯერ მოგთხოვენ, რომ გააკეთოთ ნუნდრო, რომელიც წლების განმავლობაში გრძელდება.
და შესაბამისად ისინი ასე ვთქვათ ჩემთანაც აღარ მოგიშვებენ, იმიტომ რომ როდესაც არიან ლამები, რომლებსაც არ უნდათ რომ სტუდენტები სხვადასხვა ასე ვთქვათ ლამებისგან მიიღოს სწავლება. ერთ-ერთმა თარჯიმანმა აქ მოგწერა, რომ გარჩენ რინპოჩეს ნამდვილად აქვს ეს პრაქტიკა. სიმამუკას პრაქტიკაზე იყო. Who have quite sufficient realizations to provide some very nice teachings. Not all of them do Dzogchen and Chogchen. ბევრი ლამა რეალიზებული ლამა არის, რომელიც ტანტრული პრაქტიკებს მიყვება, რომლებიც ჯოგჩენს და ჩაგჩენს არ ასწავლიან. უფრო ახალგაზრდა ლამებში უფრო ნაკლებად ხდება, მაგრამ არიან რამდენიმე ისეთი ლამა, რომლებიც ასე ვთქვათ კომფორტულად გრძნობენ თავს, რომ ასწავლონ ჯოგჩენი და მაჰამუდრა. იმიტომ რომ იმისათვის რომ ჯოგჩენი ან მაჰამუდრა ასწავლო, უნდა ასე ვთქვათ, არ უნდა ცდილობდე ამის სწავლებას, თუ ცდილობ ის უარყოფითად მოქმედებს. ასევე მინდა გაგაფრთხილოთ, სანამ ტანტრულ ინიციაციას მიიღებთ ლამასაგან, ჯერ ძალიან კარგად დააკვირდით და შეისწავლეთ ეს ლამა. დააკვირდით მის საქციელს, მის ურთიერთობას სტუდენტებთან და მართლა იყავით დარწმუნებული, იღებთ თუ არა აი ამ ლამას როგორც მასწავლებელს და ამის შემდეგ, როდესაც ნამდვილად დაუმოწაფდებით და მიიღებთ მისგან ინიციაციას, აღარ დაარღვიოთ ეს კავშირი, აღარ დაარღვიოთ გურუსა და მოსწავლეს შორის ეს კავშირი. მაგრამ სანამ აი ამ კავშირს დაამყარებთ, ჯერ ძალიან კარგად უნდა შეისწავლოთ მასწავლებელი. ასე რომ ფრთხილად იყავით. უცებ, ნუ მიიღებთ ლამისაგან ტანტრულ ინიციაციას. ბევრი შემთხვევა გვქონია ჩვენ. აი მაგალითად იყო ერთი შემთხვევა, იყო ერთი პრაქტიკოსი, რომელიც მიდიოდა, რომელიც დაუკავშირდა ლამას, მოსწონდა მისი სწავლებები, მაგრამ აი ამ ქალის მეგობარი ძალიან შეწუხდა, იმიტომ რომ მეგობარს ჰქონდა გაგონილი, რომ ამ ლამას ჰქონდა სექსუალური კავშირი, უფრო მეტიც თურმე იყო ასეთი ჭორი, რომ ამ ლამამ გააუპატიურა სხვა სტუდენტი. და ეს მეგობარი შეშფოთდა ეუბნებოდა ამ პრაქტიკოს, რომ არ უნდა წასულიყო ამ ლამასთან, რომ მასე ასეთი ჭორი დადიოდა და აი ამ პრაქტიკოზე თუნდაც ეს ჭორი იყო თუ სიმართლე, ამან ძალიან ცუდად იმოქმედა, მან ვეღარ შეძლო პრაქტიკის გაგრძელება. და ჰქონდა ამ ქალს მიღებული ვონგი აი ამ ლამისაგან, მიღებული ჰქონდა მასთან აი ეს გურუ სტუდენტის ასე ვთქვათ სამაია აღებული, მაგრამ რეალურად არავინ იცის, მე არ ვიცი ნამდვილად მოხდა ეს ნამდვილად მოხდა ეს ფაქტი თუ არა, მაგრამ შედეგი იყო, რომ ამ პრაქტიკოსისათვის, ამ სტუდენტი ქალისათვის ეს პრაქტიკის შეწყვეტას ნიშნავდა. ასე რომ სანამ დაუმოწაფდებით, განსაკუთრებით ტანტრულ პრაქტიკაში უნდა იყოთ დარწმუნებული. თუ თქვენ მასწავლებელს აი გაიგებთ, რომ ის აი ძაღლს ლოკავს და შეგიძლია აი ეს მიიღო, მაშინ შეგიძლია შენ მასთან, მაგრამ თუ შენ აი ეს ამბავი გაწუხებს, არ უნდა დაიწყო ტანტრული პრაქტიკა. უნდა გააკეთო პრაქტიკა სუტრაიანესი, გააკეთო კრია ტანტრები, გააკეთო მაგალითად ჩენრეზიგის, მანჯუშრის, ტანტრული პრაქტიკები. თუ არ შეგიძლია შენ ლამასზე გააკეთო გურუ იოგა და მთელი აი ამ ილუზიების გარეშე თუ არ შეგიძლია რომ აი ეს გურუ იოგა გააკეთო შენს მასწავლებელზე გულწრფელად, მაშინ ნუ აიღებ ტანტრულ ინიციაციას. იმიტომ რომ საშილად ირევა ურთიერთობა.
და ერთი დიდი არეულობა ხდება ხოლმე. მე მინახავს ძალიან ბევრი აი ასეთი შემთხვევები მინახავს ბევრი. აი მკალზე რომელსაც გაგიზიარეთ მას ძალიან აერია პრაქტიკა და დღემდე არეულია. ასე რომ სანამ მიიღებთ თქვენ wongs ტანტრულ ინიციაციას, უნდა იყოს დარწმუნებული, რომ მისი პიროვნება, მისი ხასიათი, მისი საქციელი თქვენთვის მისაღებია. იმიტომ რომ ყველა ლამას აქვს თავისი ხასიათი, პიროვნება. გაიგეთ, რომ ბუდას ბუნებას, დჰარმაკაიას არ აქვს პიროვნება, რომ თქვენ გელაპარაკოთ. იმისათვის, რომ დაინახო ბუდა, იმისათვის, რომ შეძლო მასწავლებლის ყოლა, იმისათვის, რომ მასწავლებელმა შეძლოს შენთვის სწავლების მოცემას, ის უნდა იყოს ადამიანის ფორმაში, მას უნდა კონდეს ხასიათი, უნდა კონდეს ენა. აი როგორც მე. მაქვს ჩემი ხასიათი პიროვნება. აი მაგალითად უნდა მეცვას ტანსაცმელი, ხო? მე რომ ხა შიშველი დაგიჯდეთ თქვენ არ მომისმეთ, იმიტომ რომ იმის იქნებით გართული, რომ აი რატომ დგას ის შიშველი. აი ესე შეგიძლია მიიღოთ ამ ანალოგიით შეგიძლია მიიღოთ მასწავლებელი. ბუდას ბუნება შიშველია, მაგრამ მასწავლებელი, ანუ გურუ, უნდა ჩაცმული იყოს, რომ შეძლოთ მასთან საუბარი. და ვიმეორებ, ანუ სანამ აიღებ ტანტრულ ინიციაციას, wongs, უნდა იყოს დარწმუნებული, რომ ეს მასწავლებელი შეგეფერებათ. ანუ გაიხედეთ, სანამ გადახტებით. შემდეგი კითხვა, ტრანსცენდენტული მედიტაცია გაგვეხმარება ჯოგჩენში? არ ვიცი, არასოდეს გამიკეთებია ტრანსცენდენტული მედიტაცია, არასოდეს მისწავლია, ასე რომ ვერ გეტყვით ვერაფერს დაგეხმარება თუ არა ჯოგჩენში. შემდეგი კითხვა. დღეს არის გურუ რინპოშეს დღე. შეგიძლიათ გურუ რინპოშესზე პადმას ამბავაზე ისაუბროთ? ბევრი ბიოგრაფია გურუ რინპოშეს შესახებ. მე მაქვს ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი, ძალიან მოკლეა და მინდა გაგიზიაროთ. ბიოგრაფია ასე ჟღერს. უდიანეს ცაზე, ღია ცაზე, აღმოცენდა ბრწყინვალე ორმაგი დორჯია, ორმაგი ვარჯა, რომელიც ასხივებდა ყველაფერად და ამან გამოიწვია ძალიან ბევრგრძნობიარე არსებაში ხილვები და გამოცდილებები. ბიოგრაფიის დასასრული. ეს არქეტიპი უნაკლო მასწავლებლის ნინგმას სასულიერო სწავლების ხაზში არის გურუ რინპოშე, ანუ პადმას ამბავა. როდესაც გალუკპას ხაზში წარმოვიდგეთ სონგაპას, როგორც აი მკვიდრ მასწავლებლად თავა მასწავლებლად. შაკიას ხაზში ან ბუდა შაკიამუნი, ან პირველი შაკია ლამა. სუტრაიანას პრაქტიკის დროს შაკიამუნი ბუდა მოიაზრება ხოლმე. ბონის ტრადიციაში პირველი ბუდა დაფირიცა. სამბოგაგაიას გამოხატულება ბუდასი. ბონის ტრადიციაში თავარი მასწავლებლები, პირველი მასწავლებლები, მხოლოდ მესამე მასწავლებელი იყო ჰომო საპიენსი. ასე რომ მიჭირს თქვა გურუ რინპოშეს ნაცვლად ადგილას ბონის ტრადიციაში ვინ მოიაზრება. მე ვფიქრობ დაფირიცა.
გარგიუებისათვის ის არის კარმაბა, მესამე კარმაბა ან ახალი დღევანდელი კარმაბა. Many people use the previous karmapa the 16th because he is no longer here, it's easier. ანუ კარგიუს შტოში დღეს ბევრი იყენებს მე-16, ანუ წინა კარმაბას. როდესაც ანუ მთავარ მასწავლებელს წარმოიდგენთ. იმიტომ რომ მე-17 კარმაბა ახალგაზრდა, ასე რომ ბევრს ალბათ უჭირს ახალგაზრდა ლამა გამოიყენონ, როგორც აი ესეთი მასწავლებლის idealat. Rainbow. Lama მიმოიხილავს გურუ რინპოჩეს ნაცვლად მსგავსად სხვადასხვა ბუდისტური მემკვიდრეობით ხაზში, რომელ ბუდას წარმოიდგენენ როგორც მთავარ მასწავლებელს, მთავარ გურუს. Yeah, grief's a bitch. But it does get easier with time. მასწავლებელს აი ამან გურუ იოგას დროს საკუთარ მასწავლებელს წარმოიდგენთ. მაშინაც კი, როდესაც ის გარდაიცვალა. სხვათა შორის მასწავლების დაკარგვა ძალიან რთულია. თუმცა სიკვდილი არ ნიშნავს, რომ თქვენ ურთიერთობა აღარ გექნება თქვენ მასწავლებელთან. თუ თქვენ ნამდვილი გურუ იოგას პრაქტიკა შეგიძლიათ, თქვენ მასწავლებელთან ყოველთვის გექნებათ კავშირი. ესევე გახსოვდეთ, რომ თქვენ მასწავლებელზე არასოდეს გაიგებთ თუ რატომ გააკეთა მან რაღაც. შეგიძლიათ ამის მიღება და მაინც მიყოლა მასწავლებელზე. ჩემთვის დღემდე უბრალოდ ჩემთვის ძალიან ბევრი რამ სრულიად გაუგებარი იყო, რატომ იქცეოდა ჩემი მასწავლებელი ვანგდო რინპოჩე ასე. მართლა არ მესმოდა, რაღაცები დღემდე გაუგებარია ჩემთვის. რატომ თქვა, რატომ მოიქცა. თუმცა ყველანაირად მიჩხიკინებდა ჩემ ეგოს, ასე ვთქვათ, ყველანაირად უჩხიკინებდა. და გამოსდიოდა. ზოგადად იმ უსაფრთხოებისათვის და თქვენი სიმშვიდისათვის სანამ თქვენ იგრძნობთ, რომ შეგიძლიათ გურუ იოგა გააკეთოთ ცოცხალ მასწავლებელზე ლამაზე და აღიქვათ აი ეს ცოცხალი მასწავლებელი როგორც ნამდვილი ლამა, მისი ხასიათის, მისი ხორცის, ოფლის მიღმა დაინახოთ ის როგორც ბუდა, თუ აი მთელი მასწავლების ასე ვთქვათ ნაგავს მიღმა ხედავთ მის ბუდას ბუნებას და შეგიძლიათ მასზე გურუ იოგას გაკეთება. თუ არ შეგიძლიათ, მაშინ უნდა გამოიყენოთ გურუ რინპოჩეს ხატი აი ამ გურუ იოგას დროს. იმიტომ რომ გურუ იოგა ცუც არაფერს პადმასამბავა ცუც არაფერს გააკეთებს, რომ თქვენ გული ასე ვთქვათ ხელი ჩაიქნიოთ, მაგრამ თქვენმა მასწავლებელმა თქვენი გურუ თქვენი ლამა ალბათ ბევრს ისეთ რაღაცას გააკეთებს, რომ თქვენს ეგოს შემოუჩხიკინებს და შეიძლება აი ეს რაღაცები არ მოგეწონოთ და მასე გული აიცრუოთ. მასწავლებელი არის როგორც ცეცხლი, თუ ძალიან ახლოს მიხვალ ლამასთან, მაშინ მასწავლებელთან დაიწყები, მაგრამ თუ ძალიან შორს ხარ, გაიყინები. ეს სტუდენტის პასუხისმგებლობა, რომ მიუახლოვდეს ლამას იმ დონეზე, რომ არ დაიწვას და მოშორდეს მას იქამდე, რომ არ გაიყინოს. მასწავლებელი უბრალოდ დგას, მაგრამ ეს არის სტუდენტის პასუხისმგებლობა. თუ რამდენად ახლოს მივა მასთან. მე ვიცოდი ერთი ძალიან კარგი ლამა, რომელიც ერთხელ რომელიც იყო მისი მასწავლებლის, ასე ვთქვათ, თანმხლები. მისი მასწავლებელიც საოცარი ლამა იყო, რომელსაც დიდ პატივს სცემ. და აი ამ ლამამ საკუთარ მასწავლებელთან
ეს ლამა მიხვდა რომ არ შეეძლო ანუ ეს პრაქტიკოს რომელიც შემდეგ ლამა გახდა რაღაც მომენტში მიხვდა რომ არ შეეძლო საკუთარი მასწავლებლის თანხლები ყოფილიყო იმიტომ რომ აი ესეთი როლი მასწავლებლის თანხმობა მისთვის მომსახურება მას ხელს უშლიდა იმაში რომ დაენახა საკუთარი მასწავლებელი როგორც ჭეშმარიტი ბუდა და მან თხოვა საკუთარ მასწავლებელს რომ აი ეს დრო აღარ ყოფილიყო მისი თანხლები და აუხსნა მან დაინახა რომ ეს ხელს უშლიდა პრაქტიკაში აი მაგალითად როდესაც შენი მასწავლებელი არ ვიცი იღლიას იფხანს შეიძლება ის ვეღარ დაინახოს შენ როგორც ბუდა გული აიცრიოთ ან შეიძლება მასწავლებელმა რაღაცა გითხრა და დაიწყო გითხრას რაღაცა კრიტიკული და შენ ახვიდე ფიქრებში რომ აი რატო მომექცა ჩემი მასწავლებელი ასე მაგრამ თუ ძალიან მოშორდებით მასწავლებელს შეიძლება საერთოდ პრაქტიკა შეწყვიტოთ გურუ რინპოჩე არის უსაფრთხო და ძალიან გამოსადეგი ხატი არქეტიპი მასწავლებლის უბადლო უნაკლო მასწავლებლის. სანამ თქვენ გეყოლებათ ცოცხალი მასწავლებელი, რომელს თავისი აი ამ ნაკლების მიუხედავად შეგიძლიათ აღიქვათ როგორც სრულყოფილ მასწავლებლად, მანამდე შეგიძლიათ იმუშაოთ გურუ რინპოჩეს ხატით, გურუ რინპოჩეს იდეაზე, გურუ რინპოჩეს არქეტიპზე. Use Guru Rinpoche as the stand-in. გამოიყენეთ გურუ იოგას დროს გურუ რინპოჩე. სანამ გაყოლებათ თქვენი ცოცხალი მასწავლებელი, რომელიც შეგიძლიათ გურუ იოგას გაკეთება. One moment. ერთი წუთით. I'm going to give you guys the lung for it. ლუნგს მოგცემთ ახლა. Umurgen yugin upchang sam pema geser dang bola ya chen juning udrupni pema jungne she sutra kodo kandro mang bokor keki su dat drupgi jingi lab chir she su sol guru pema sedi hong Hong Guru Pema Siddhi Om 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 Practice that. ეს იყო 7 სტროფიანი ლოცვა გურუ რინპოჩეს მიმართ, რომლის ლუნგიც მოგცელა. გამოიყენეთ ეს ლოცვა, თუ თქვენ არ ყავთ მასწავლებელი და ეძებთ მასწავლებელს. მაგრამ თუ თქვენ ხართ დარწმუნებული, რომ კარგი მემკვიდრეობით ხაზში გინდათ მიიღოთ სწავლება, მაშინ სხვა ლოცვა არის. ლოცვა ლამის მოხმობის ლოცვა. ეს კონკრეტულად არის ნიგმას მემკვიდრეობითი ხაზის, ასე ვთქვათ, სწავლების მიღება თუ გინდათ და ამ ხაზის მემკვიდრე მასწავლებლის შეხვედრა შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ. ნიგმა არის მემკვიდრეობითი ხაზი, რომლის სწავლებაც არის ჯოგჩენი. ჯოგჩენის სწავლება აქვთ ასევე ბონის ტრადიციაში. მე არ შემიძლია ბონის ტრადიციაში გადმოგცეთ ლუნგი და პრაქტიკები, მაგრამ თუ ეძებთ მასწავლებელს, რომელსაც შეუძლია რომ თქვენ მიგითითოთ თქვენივე ბუდას ბუნებაზე ისე რომ დაგანახოთ
გამოიყენეთ ეს ლოცვა წარმოთქვით ის 7-ჯერ და თითოეული აი ამ ლოცვის წარმოთქვის შემდეგ მე ერთი მალა გურუ რინპოშეს მანტრა გააკეთებ. შემდეგ ისევ წარმოთქვით ეს ლოცვა, შემდეგ ისევ 108-ჯერ წარმოთქვით გურუ რინპოშეს მანტრა და ასე 7-ჯერ. და ამის გარდა ასევე თქვენი სიტყვებით წარმოთქვით, რომ მინდა ვიპოვო მასწავლებელი, რომელიც დამანახებს ჩემ ბუდას ბუნებას. Give them a ride to the Asa- Bomba. Pay their air ticket or their train fare. ამის შემდეგ, როდესაც თუ Let people know if some interesting teachings are going on somewhere that they might find. ამის შემდეგ, ამას გარდა, ხელი შეუწყეთ დარმული სწავლების გავრცელებას, მაგალითად, დაეხმარეთ სხვა პრაქტიკოსებს, რომ წავიდნენ რიტრიში, ან დაეხმარეთ მასწავლებელს, რომ ჩავიდეს სადღაც. ანუ შექმენით აი ეს კარმული პირობა, რომ თქვენ შეგხვდეთ თქვენი მასწავლებელი. ამისათვის შეგიძლიათ აი ამ 7-სტროფიანი ლოცვის წარმოთქმა და ამას გარდა ისეთი საქციელის ჩადენა, რომელიც სწავლებებს ხელს შეუწყობს. ამას ეს იყო გურუ რინპოშეს, ანუ პადმასამბავას 7-სტროფიანი ლოცვა. მასე ბევრი ბიოგრაფია, როგორც გითხარით, ბევრი სხვადასხვა ბიოგრაფია არის. ეს იყო ისტორიული პიროვნება, მაგრამ და გვაქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა ისტორია. გახსოვდეთ, რომ ყველა ისტორია ერთნაირად მართალია. ყველა ისტორია ხდება და თან არ ხდება. და ეს ორი წინადადება, რომ ისტორია მოხდა და ისტორია არ მოხდა, ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება. ორის შემდეგი კითხვა. 2-3 კითხვა გვაქვს სიკვდილსა და ჯოგჩენზე. პირველი არის, როგორ გადავალ იქიდან, რომ მაქვს ასე ვთქვათ განგაში შეგრძნება, რომ აი უნდა პრაქტიკა გავაკეთო, რადგან სიკვდილი მოდის. როგორ გავთავისუფლდე აი ამ განგაში შეგრძნებით, რომ აუცილებლად ვაკეთო პრაქტიკა, რომ სიკვდილისათვის მოვემსადო. სიკვდილის თუ გეშინიათ და სიკვდილის დროს შიშით, ასე ვთქვათ, მოკვდებით, მოხდება თქვენი დაბადება ისეთ ადგილას, ისეთ მდგომარეობაში, რომ ხშირად იქნებით შიში. თუ ბრაზის მდგომარეობაში, ბრაზი გექნებათ სიკვდილის დროს, თქვენს შემდეგ ცხოვრებაში ხშირად იქნება. ისეთ ადგილას დაიბადებით ხელახლა, სადაც ხშირი იქნება ბრაზის სიძულვილი და ასე შემდეგ. ანუ რა ემოციაც ძლიერად არის სიკვდილის დროს. ის ასე ვთქვათ, შემდეგ ცხოვრებაში ისევ იქნება. მაგალითად, თუ სიკვდილს შეხვდებით, აი ესე ღიად, უშიშრად, შემდეგი ცხოვრება შესაბამისად კარმულად უფრო თავისუფალი იქნება. სიკვდილის დროს თუ მშიერი ან წყურვალი კვდება ადამიანი, ამასაც აქვს გავლენა. მაგალითად, ხშირად არის რომ წყვეტენ ხოლმე ჭამას ან სმას და არ უნდათ მაგალითად ინტრავენულ გადასხვაზე ხანდახან ადამიანები ამბობენ უარს, იმიტომ რომ არ უნდათ სიცოცხლე უბრალოდ განიხარგრძლივონ. შეიძლება კი გააკეთოთ ეს, გადაწყვეტოთ რომ არ განიხარგრძლივოთ სიცოცხლე თუ გამოჯამრთელობის შანსი არ გაქვთ, მაგრამ აი სიკვდილის დროს არ უნდა იყოთ წყურვილის შეგრძნებაში ან დიდი შიმშილის შეგრძნებაში.
გამიმეორე მეორე კითხვა. კითხვა იმას იყო, რომ როგორ უნდა მოვეშვა და არ მქონდეს განგაში იმის, რომ აი უნდა გავაკეთო ბევრი პრაქტიკა. ანუ შენი კითხვა არის როგორ გადახვიდე კერიმიდან ჯოგჩენში. ჩემი პასუხი ამისთვის არის ეს მოხდება, როდესაც მზად იქნები, მაგრამ ეს კარგი პასუხი არ იქნება, არ დაგაკმაყოფილებს. არ მაქვს პირდაპირი პასუხი თუ როგორ მოეშვა. მიჭირს აი ესე მოგცე შენ კონკრეტულად. იმიტომ რომ ერთის მხრივ უნდა გააკეთო პრაქტიკა, კი, მაგრამ მეორეს მხრივ ჯოგჩენში არ არის პრაქტიკა, მაგრამ როდის მოხდება აი ეს გარდატეხა. ეს უკვე შენზეა დამოკიდებული. ასეთ პასუხს გეტყვი. პრაქტიკა უნდა შეწყვიტო მაშინ, როდესაც დროს მნიშვნელობა აღარ აქვს. იმიტომ რომ შენ დაინახავ თუ დრო რა არის. აი მაგ დროს პასუხი აი ამ შენ კითხვაზე შენ თვითონ გაგიცხადდება. მაგრამ სანამ ეს დრო დადგება, პრაქტიკა საჭიროა. სუტრებში არის ესეთი ისტორია, რომ ბუდა ესაუბრებოდა ერთ-ერთ სტუდენტს, რომელიც ინსტრუმენტზე უკრავდა, მუსიკოსი იყო. და ის ბუდა ეუბნება მუსიკოს, როდესაც შენს ინსტრუმენტს აწყობ, აი სიმს უჭერ ისე, რომ ეს ძალიან გაჭიმულია. არა, როგორ ძალიან უშვებო, არა. ანუ ესე იგი ბუდა გაუმეორებს, ანუ შენ სიმს არც ჭიმავ ძალიან, არც უშვებ და აღწევ ასე ვთქვათ ოპტიმალურ მდგომარეობას, რომ მას კარგი ჟღერადობა ქონდეს. ასევეა პრაქტიკა, არც ძალიან უნდა ეცადო და არც უნდა მოეშვა ბოლომდე. იმიტომ თუ ძალიან შებოჭილი ხარ, ძალიან ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ძალის ხმევას და პრაქტიკაში ეს უკუ შედეგს იღებს. ასევე თუ ზედმეტად მოეშვები, უფრო ცოტა პრაქტიკას გააკეთებთ, ვიდრე საჭიროა, ამასაც უკუ შედეგია. ანუ საჭიროა აი ამ შუალედის, ოქროს შუალედის მოძებნა. როდესაც შენთვის აი ეს პრაქტიკის რა ძალის ხმევას დებ, რამდენჯერ აკეთებ, არის შენთვის მისაღები. და ეს შეიცვლება. ხო? იმიტომ რომ თუ ზედმეტ ძალის ხმევას შეადებ პრაქტიკაში, რა ხდება? შენ ლუნგს სწრაფას, შენ ლუნგს ამოძრავებ უფრო არხებში, ენერგოარხებში, რომლებიც ამისათვის მზად არ არის. ესე შეგიძლიათ წარმოიდგინო, რომ ძალიან ბევრი ჰაერი გინდა გაატარო ძალიან წვრილ მილში. ის ხო რაღაცნაირ ხმას გამოსცემს. აი ეს ხმა ტკივნეულია. ანუ როდესაც შენი ენერგოარხები არ არის მზად, აი ამდენი ლუნგის ჩი ენერგიის გასატარებლად ეს უკუ შედეგს იღებს. ჩვენ ამას ლუნგის დაავადებას ვეძახით. ყველაფერი, რასაც მე გასწავლეთ, არის მოშვებაზე, თავისუფლებაზე, ბუნებრივობაზე. ბუდა, ანუ მიღმა გასული. არის შუა ხაზი, არის ოქროს შუალედი, ეს არც ერთ მხარეს გადახრა არის და ჩავარდნა ბოდიჩიტას ვთქვათ მცდარა და აღქმაზე იმაზე, რომ ზიხარ და ტირი ხარ, ყველა იტანჯება და ასევე არც მეორე უკიდურესობაში ჩავარდნება, რომ გახდეთ ნიჰილისტი, რომ ყველაფერი სიცარიელია, რა მნიშვნელობა აქვს ამას. ხედავთ, არც ერთ აი ამ უკიდურესობაში არ უნდა ჩავარდეთ. უნდა იყოთ შუალედში, სადაც ეს ორივე ერთმანეთს ერწყმეთ. აიღე გიტარა თუ შეგიძლიათ, დაკვრა. ისე ააწყეთ გიტარა, ისე გაჭიმეთ სიმი, რომ მას ქონდეს კარგი ჟღერადობა. და აი ესევე სიმის გაჭიმვასავით არის თქვენი პრაქტიკა. თუ ძალიან დაჭიმავთ, ის საშინელ ხმას გამოსცემს. ესევე იქნება თქვენი პრაქტიკა.
ეს პირიქით ტკივილს მოგაყენებთ. Აი მაგალითად, როდესაც ხარ მორბენალი და ძალიან ბევრსიული და ვთქვათ კუნთი დაგეჭიმება ან იღრძობ. ეს ხო როგორც მორბენალს შენ არ გაგაუმჯობესებს პირიქით. უკან დაგწევს, იმიტომ რომ მოგიწევს დასვენება, სანამ შეგიხორცდება, სანამ თუ იღწევ ფეხი ვთქვათ, სანამ მოგირჩება. ასევე არის პრაქტიკა. არ უნდა ზედმეტი ძალისხმევა პირიქით დაგაბრკოლებს, იმიტომ რომ მოგიწევს პაუზის აღება და შესაბამისად ვერსად მიხო. მაგრამ უნდა გახსოვდეს, რომ რეალურად არსად არის, სადაც უნდა წახვიდე და უკვე იქ ხარ. ასე რომ შენ პრაქტიკას მიუდექი ისევე როგორც გიტარას ან ვიოლინოს სიმებს. When we are remembering past life experiences versus having regular thoughts or imagination. შეგვიძლია განვასხვაოთ ჩვენი წინა ცხოვრების მოგონება ფანტაზიისა და ფანტაზიისაგან. შენ დარწმუნებული ხარ, რომ ზუსტად გახსოვს რა გააკეთე წინა სამშაბათს ოფისში. ან შეგიძლიათ დარწმუნებით გახსოვდეს. დარწმუნებით ისიც კი არ გახსოვს 10 წუთის წინ რა მოხდა. ერთადერთი რაც გახსოვს არის რასაც უყვები საკუთარ თავს იმაზე თუ რა მოხდა 10 წუთის წინ. არა, ანუ პასუხი არის რომ არა. არ არის არანაირი საშუალება იმისა, რომ ზუსტად იცოდე პასუხი წარსული და აწმყო ასეთი სწორხაზოვანი არ არის. აი მაგალითად არ ქონია შემთხვევა, რომ დაგიგეგმავს რაიმე გასვლა, პიკნიკი და ყველა დეტალი განსაზღვრე, მაგრამ ის ძალიან სხვანაირად წავიდა. ან მაგალითად შეყვარებულთან პაემანზე მიდიოდი, დაგეგმე ის სხვანაირად მოხდა და მე როგორ გახსოვს ეს მოვლენა, ეს პიკნიკი იყო თუ პაემანი. არა. არც ერთი აი ეს მოგონება არ იყო ნამდვილი, ჭეშმარიტი. ისინი იყო უბრალოდ ამბები, რასაც საკუთარ თავს ეუბნები ამ მოვლენების შესახებ, როგორც აღუწერე ეს მოვლენები. ამბებში ცუდი არაფერია, მე მიყვარს ამბები, მიყვარს ფანტასტიკური ნოველების კითხვა. მაგრამ არ უნდა დაიჯეროთ, რომ ისინი ჭეშმარიტია. შემდეგი კითხვა. How best to prepare for a years long retreat and where to do it? როგორ მოვემსადო რამდენიმე წლიანი გასვლის რიტრიტისათვის? გადაიხადე თუ რაიმე ვალები გაქვს გადასახადები, თუ ყავს ცხოველები, დააბინავე ისინი. ყველაფერი არ დაუტოვა ოჯახის წევრებს ვალები. ანუ პირველი ჯერ მოაწესრიგე შენი აქაური ცხოვრება. თუ გასვლას გააკეთებთ მაგალითად 1 წლიან გასვლას რიტრიტს არ იყოთ ყოველთვის შიგნით, უნდა გქონდეთ ღია ცასთან კავშირი, ანუ უნდა გქონდეთ საშუალება, რომ გარეთ გადიოდეთ. ანუ ადგილს აქვს დიდი მნიშვნელობა, უნდა გქონდეთ შესაძლებლობა, რომ სივრცე დაინახოთ, უნდა იყოთ ცოტა მაღლა სასურველი ასე მთაში, სადაც გაქვთ შესაძლებლობა, როდესაც გამოხვალთ, გქონდეთ სივრცე, ჰორიზონტი. ასევე უნდა შეიპიროთ ვინმე, ვინც თქვენ მოგიტანთ საჭმელს, მაგალითად 2 კვირაში ერთხელ მოგიტანთ რაიმე ბოსტნეულს, მაგრამ უნდა გახსოვდეთ, რომ მხოლოდ მშრალ საჭმელზე მთელი წელი ვერ გაძლევთ. ანუ აუცილებელია, რომ ვიღაცას თქვენთვის მოქონდეს აი ეს, რადგან თქვენ თვითონ რა თქმა უნდა არ უნდა წახვიდეთ სუპერმარკეტში ან ბაზარში.
ამას გარდა აუცილებელია რომ ფიზიკური მოძრაობა გქონდეთ, რაღაც ვარჯიში გქონდეთ, იქნება ეს პროსტრაციების გაკეთება, გართხმა თუ რაიმე სხვა ვარჯიში. ამას გარდა უნდა მართლა მოიმზადოთ საჭმელი. მაგალითად ერთი ისტორია ვიცი, ესტორია ერთ ახალგაზრდა იოგზე, რომელიც მაღლა ცოპემაში გამოქვაბულში იყო, რომელმაც არ იცოდა, რომ მარცვლეული და მაგალითად ლობიო სხვანაირად იხარშება, როდესაც მაღლა ხარ მთაში. He gave himself such a Man დაიზიანა საკუთარი ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ვერ იღებდა საკმარის ცილებს, ისე ხარშავდა ამ ლობიოს, კარგად ვერ ხარშავდა და თავის კუჭნაწლავი დაიზიანა და ისედაც ძალიან დასუსტდა ეს ახალგაზრდა იოგი. ანუ რატო გიყვებით ამას? უნდა იცოდეთ როგორ მოიმზადოთ საკვები, ისე რომ საკუთარი სხეული და ჯანმრთელობა არ დაიზიანოთ მშრალი საჭმლის ჭამით მთელი ერთი წლის განმავლობაში. ანუ ეს არის მთავარი რჩევა. მოეწესრიგეთ თქვენი აქაური ცხოვრება, რომ არ დაუტოვოთ ვალები ან პრობლემები ოჯახის წევრებს ან ვინც არის თქვენს ირგვლივ და შემდეგ იფიქრეთ იმაზე, თუ როგორ მოიწყოთ ეს ერთწლიანი თუ სამწლიანი რითრით. In front of me here. How do you deal with a blocked navel chakra? როგორ უნდა მოვექცეთ დაბლოკილ ჩაკრას როგორ უნდა გავხსნათ? ტანტრული პრაქტიკებით. მაგალითად ვაჯრასატოს პრაქტიკა. შიდა სხეულის რუშენი ეხმარება. ეს არის ასოცირდება ეგ ჩაკრა ცხოველების სფეროსთან. უნდა გავიხსენოს ზუსტად რომელ ფერსთან და რომელ სფეროსთან ასოცირდება. Surprisingly, actions of bodhisattva will help with that. ასევე Especially the კეთილი practice of საქციელი generosity, გულუხობა გახსნის აი ამ which ჩაკეტილობას, is რომელიც not all that common in animal or preta realm, რადგან სიკეთე და gulis ხმიერება which is ხშირად what's არ focused გვხვდება in that area. You've got a couple of chakras around your navel. You've got one at your ცხოველებისა navel, და one 4 fingers პრეტების below your სფეროში. navel, and იმიტომ another რომ one კითხვა lower იყო down ჭიფთან at the base of the არსებულ penis or the clitoris, ჩაკრა, as the case may be. რომელი როგორ ჩაკრაზე ბლოკი როგორ უნდა მოხსნათ, როგორ გავათავისუფლოთ და მან პასუხობს, რომ მაგ არეაში რამდენიმე ჩაკრა გაქვს და Sometimes they combine the იმის Dantian 4 fingers მიხედვით below the თუ navel, რომელ which is inside რომელი about სისტემას where the მისდევთ, cervix is, with the one სხვადასხვა at the base of the penis ჩაკრებზე იმუშავებ, and the იქნება clitoris, and ეს consider that it's პირველი, just a მეორე larger თუ chakra that მესამე. includes both. So you got a couple of methods depending on არის what you know. სხვადასხვა If you've had teachings on the inner არის body, სხვადასხვა ასე ვთქვათ Go ahead and use პრაქტიკები that as a თუ specific ჩემგან მიღებული გაქვს if you შიდა haven't, სხეულის just use Vajrasattva რუშენი, and focus on the მაშინ area. გააკეთე Gently. ან Meanwhile, ვაჯრასატვა, performing actions of generosity ასევე გულუხობა, spontaneously throughout გააკეთეთ life, and კეთილი don't საქციელი push them სპონტანურად. into where they're difficult. Don't give away თუ something that you're not მაგალითად sure არ you're ready to give შეგიძლიათ რომ away. იყოთ გულუხვი იმ Don't push. სიტუაციაში ძალით ნუ Spontaneous ჩაიდეთ and ამ natural გულუხვობას, actions პირიქით of ბუნებრივად, generosity will be most სპონტანურად გამოიჩინეთ გულუხვობა. Next question. ანუ კითხვა იყო მანიპური ჩაკრას თუ არ ვცდები და ლამამუთხა და სხვა მულად არადასვადი შთანა ჩაკრებიც იმ არეაშია. ანუ ახლოს I არის. believe there are. And I believe შემდეგი somewhere in კითხვა. Rinpo Wiki he listed them. Because I was translating that conversation between him and Candace, who was doing the კითხვა ვერ wiki article. გავიგე, მაგრამ პასუხი შემდეგია. And
Palga maybe would be considered. I'm not sure because Palga isn't that into Dzogchen, doesn't teach Dzogchen. Რაც თარგმანზე იყო კითხვა, ვინ თარგმნა კონკრეტული There's several ტექსტი. back in Tibet whose names you'll find in Palga Wiki. რინპოშე მგონი თარგმნა, მას ინფორმაცია არის I do believe ვიკიში. he said that Candace was holding. აა Don't confuse the personality. აბოდიშ ვერ გავიგე კითხვა, მე ვფიქრობ კითხვა იყო იმაზე თუ ვინ არის ერთ-ერთი მემკვიდრეობითი ხაზის მემკვიდრე ახლა, რომელ ლამას აქვს ეს მემკვიდრეობა. დაიეძებს ახლა ლამა. About his teachers. კითხვა დაიწერა ახლა შემიგზავნა. ანუ ვინ არიან სხვა ლამები, რომლებსაც აქვთ ვანგდონ რინპოჩეს მემკვიდრეობითი ხაზის გადაცემის უნარი. ვანგდონ რინპოჩე იყო ლამა ლინას მთავარი მასწავლებელი. Following 7 students, it says. ნათქვამია, რომ მას გადაცემული აქვს 7 ლამაზე ონლაინ ზიზი რინპოჩე, ანუ დორჯე ზიზი ცალ რინპოჩე, ინდოეთში და დასავლეთში ლამა ლინავს. ასევე ცოპემაში გამოქვაბულში ლამა ლინას აქვს, ანუ აქვს გადაცემის უფლება, სწავლების გადაცემის უფლება, შემდეგ წერია ინდოეთში ჩოგიამ ბალგას, ტაილანდში და აზიაში სიგარ რინპოჩეს, ტიბეტში კემბო, გიჯა და ლამა აცონგს. So there you have it. აი აგერ არის I don't remember any ZG Rinpoche. მე პირადად არ მახსოვს რომელი ზიზი რინპოჩე არის კენდისის სახელი. ვიღაცამ დაწერა ეს ჩატში, ანუ ვანგდონ რინპოჩეს სწავლების გადაცემის უფლება რომელ ლამებს აქვთ. ის სწორი როგორც მე მახსოვს, რამდენიმეს გადმოგცა, მაგრამ ვინ რა ადგილას არის, ასე ვთქვათ, ავტორიზებული რომ ასწავლოს, ეს აღარ მახსოვდა. შემდეგი კითხვა. მე მიჭის მაიტრიას პოზაში ჭდომა. ფეხები მტკივა და ასევე გულის არეში ტკივილს გრძნობ. სკოლიოზი ხომ არ გაქვს? შემოწმა ექიმს შეიძლება უბრალოდ ფიზიკური პრობლემა იყოს. შემოწმა შენი ხერხემალი. მედიტაციისათვის მნიშვნელოვანია რომ გასწორებული ჰქონდეს ზურგი. როდესაც ზურგს ასწორებ, ეს შენ ენერგო არხებს ასწორებს. მაგრამ თუ შენ არ შეგიძლია მიყუდების გარეშე გასწორებული დაჭდე, არის ხელსაწყოები, სპეციალური მედიტაციის სკამები, რომლებიც დაგეხმარება, ასე ვთქვათ, ზურის გასამაგრებლით. მაგრამ ასე ვერ მოგცემ რჩევას. პირველი რაც შემიძლია, ერთადერთი რაც შემიძლია გითხრა, არის რომ შემოწმო ექიმსთან ნახო რა მდგომარეობაში გაქვს ხერხემალი. შემდეგი კითხვა. ჯოგჩენისა და მაჰამუდრათი შეიძლება ცისარტყელის სხეულის მიღწევა, თუ ცისარტყელის სხეული მხოლოდ ჯოგჩენის პრაქტიკის მიღწევა. ორივეთი შეიძლება ამის მიღწევა, იმიტომ რომ აქ დონეზე მაჰამუდრა და ჯოგჩენი ერთია. კი ეძახიან, ასე ვთქვათ, ცისარტყელის სხეულის დროს რჩება თმები, ფრჩხილები და
თმები და I do not know that there is ჩხილები. an equivalent to Togyal in Mahamudra. ეს არის ასევე სრულყოფილი ცისარტყელის სხეული, Do you really რომლის care whether your hair and your დოგიალით fingernails მიიღწევა და vanish მაშინ or hang out in somebody არც else's თმა dream? და არც I mean, seriously, guys, who ფრჩხილები cares? არ რჩება. მაგრამ რა გაინტერესებს დარჩება თუ Next არა question. შენს მერე თმები და Just ფრჩხილები თუ as ის there is a სიზმრის დროში mantra for finding the ვიღაცას right ექნება. teacher, is there also a mantra for finding the right job? თქვენ მოგვეცით მანტრას მასწავლების მოსაძებლად რა მანტრას მოგცემთ კარგი სამსახურის ეშოვნად. Om Tare Ture Soha. More tuneful people than I have sung that mantra in many different ways on ვისაც YouTube. უკეთესი სმენა There's აქვს your და room. ხმა ამ მწვანე Green Tara ტარას მანტრას ჩემს უკეთესად მღერიან. is მოძებნეთ really ის helpful ონლაინ და უსმინეთ და თქვენც for იმღერეთ. all those მწვანე practical ტარა nitty-gritty ძალიან things that aren't real, but are კარგია troublesome მთელი to რიგი ასე ვთქვათ ყოფითი საკითხების პრობლემების მოსაგვარებლად, So I რომლებიც would recommend რეალურად that. არ არსებობს, მაგრამ მაინც გვაწუხებს. მაშინ და გირჩევ მწვანე ტარას You want მანტრას. to intensify it some, make it თუ work even გინდა better. რომ უფრო ძლიერი იყოს ეს Sing მანტრა, praises to the 21 taras მაშინ in the morning. ისწავლე და წარმოთქვი 21 And then ტარას do some of that მანტრა mantra დილაობით. here and there through the და day, დღის and განმავლობაში you'll potentiate the whole thing up the yin-yang. გაიმეორე ხოლმე მწვანე ტარას მანტრა და ეს გააძლიერებს პრაქტიკას. It's starting to make noise, so either turn it off or შეგიძლია ეს უკან გამორთო my რაღაცა bookcase ხმას vibrates when the heat comes on. ხმას უშვებს. გამათბობელი, ან მიარტყი რომ ამ ხმას არ უშვებდეს. აი გაჩერდა. Okay, it shut up and now I can do the next question. აღარ არის ხმარი და შემიძლია შემდეგ კითხვაზე გავცე პასუხი. One of our Hebrew viewers აა what is the purpose? ერთ-ერთი მაყურებელი გვწერს რა It has a არის number of purposes. რა If by chance you are unable to contact a teacher რა არის ესე ამ in real life, you can სიზმრის sometimes contact a historical teacher and get really cool teachings. რა არის სიზმრის იოგის ასე ვთქვათ მიზანი Also, გაკითხვა once you are proficient at თუ lucidity and თქვენ dream time, არ გაქვთ საშუალება რომ ცოცხალ მასწავლებელთან გქონდეთ პრაქტიკა შეგიძლიათ სიზმრის დროში მშვენიერ მასწავლებლებს შეხვდეთ და are not მიიღოთ that სწავლება. different from dream time. ამას გარდა None of თუ the სიზმრის bhardhas are. იოგაში გამოცდილი ხართ და So it will certainly assist you სიკვდილის in პროცესში ბარდოს proficiency მდგომარეობაში effectively სიცხადის გამომუშავ სიცხადის შეცნობაში moving დაგეხმარებათ, through იმიტომ death თუ სიზმრის without having იოგი any თქვენ accidents. სიზმარში სიცხადეს ინარჩუნებთ, აი ეს დაგეხმარებათ ბარდოში. What is the significance of your bracelets? რატომ გიკეთია ეს In my inner სამაჯურები? mandala, შიდა მანდალაში Saji Puki Yug Shing Mi Dog Drum Ri Ra Bling Ji Ni De Gyan Padi. To remind me, inner mandala. ეს არის ამაჩვევს მანდელას მიძღვნის მუდრას. ეს არის რომ გამახსენოს რა არის ნამდვილი მანდელა. ჩემი თვალები არის მზე და მთვარე. ეს არის შიდა მანდელას აღწერს. ხელები, სხვა კონტინენტები, ხერხემალი, მთა, მერო. გარე მანდალა არის ყველაფერი, რასაც ხედავ და საიდუმლო მანდალა არის
everything everywhere and nothing anywhere. ყველაფერი ყოველთვის და არაფერი არასდროს. I've been reading Naguma lately. ბოლო პერიოდში ნაგუმას კითხულობ. Hearing your teachings on the bardos, death and rebirth sound largely out of control of most. What are your thoughts on children choosing their parents? ბარდოს თქვენ ბარდოს სწავლებას მოვუსმენე და იქიდან გამომდინარე ადამიანებს არ აქვს დიდი ასე ვთქვათ ზეგავლენის მოხდენის საშუალება რომ აირჩიონ როგორ სად დაიბადონ როგორ დაიბადონ რა სიტყვით იმაზე როდესაც ბავშვები ირჩევენ კონკრეტულ მშობლებს რომ მათთან დაიბადნონ ეს ბევრს არ შეუძლია მხოლოდ ზოგიერთ რომელსაც შეუძლია სიცხადე შეინარჩუნოს ბარდოს მდგომარეობაში შეუძლიათ აირჩიონ მშობელი და სად დაიბადონ სხვებს რომლებიც მიაღწევენ იმას რომ თავი დააღწიონ აი ამ აღქმას დროის სწორხაზოვნების მათაც მათ შეუძლიათ იცოდნენ წინასწარ სად დაიბადებიან ასე რომ კი ზოგიერთს შეუძლია აირჩიოს არიან ადამიანები შემხედრეა რამდენიმე რომლებიც იბადებიან ათასობით წლების განმავლობაში ერთი და იგივე სოფელში არასოდეს მოგზაურობენ ყოველთვის აკეთებენ იმას არიან ესეთი ადამიანები და ალბათ მეორე შემდეგი ცხოვრებაც ექნებათ იმავე სოფელში, მაგრამ დადგებათ რომ აი ეს კარმა, მათი კარმა თავს ამოწურავს. მაგალითად ტულკუები იბადებიან ერთსა და იმავე ადგილას მიდიან, ერთსა და იმავე მონასტერში აკეთებენ ერთსა და იმავე პრაქტიკებს ასწავლიან, მერე იხოცებიან, ისევ იბადებიან, როგორც ტულკუ, ისევ მიყავთ იმ მონასტერში, ისევ იგივე პრაქტიკას ასწავლიან. და ასე შემდეგ 7-8 თაობის განმავლობაში 7-8 სიცოცხლის განმავლობაში თუმცა ზოგიერთი მათგანი აღარ მინდა და შემდეგ დაბადებას ასე ვთქვათ სხვაგან ირჩევენ მე შემხედრია ასეთი ტულკუები ამათ ვეძახით ტულკუებს რომლებიც იმალებიან მათ არ უნდათ გაიმეორონ იგივე შაბლონი ცხოვრების. თუმცა ტულკუები ძირითადად მათი საქციელი ბევრი ადამიანის სარგებლის მომტანია. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათი სიცოცხლე ასე ვთქვათ, მათი ცხოვრება უნაკლო ან ისინი უნაკლოები არიან, მაგრამ ძირითადად მათი საქციელით მათ სიკეთე მოაქვთ. ხანდახან მაბნევს მემკვიდრეობითი ხაზის ხის სწავლის დროს სხვადასხვა მასწავლებლების, სხვადასხვა ლამების არსებობა რომ უნდა ვიცოდეთ მემკვიდრეობით ხაზში ვინ იყვნენ. ძალიან მაბნევს ეს ბევრი სხვადასხვა ლამები მემკვიდრეობით ხაზში. მე პირადად, როდესაც წარმოვთქვამ ამ ლოცვას, მემკვიდრეობითი ხაზის ლოცვას, მე ყველა წინა მასწავლებელს ვიხმობ. მასწავლებლები თუნდაც ერთსა და იმავე მემკვიდრეობით ხაზში ერთმანეთსაგან ძალიან განსხვავდებიან. ტილობა და ნარობა. ჩემი მასწავლებელი და მე მაგალითად ჩვენ ძალიან განსხვავდებით ერთმანეთსაგან, სულ სხვადასხვა პიროვნება ხასიათი გვაქვს.
ასე რომ ერთი მემკვიდრეობით ხაზში თქვენ ყავთ უამრავი სხვადასხვანაირი ხასიათის პიროვნების მასწავლებლები. გექნება ისიც შეგრძნება, რომ ამ მემკვიდრეობით ხაზში, თუნდაც ამ ისტორიულ მასწავლებლებთან ზოგიერთი გიზიდავს, ზოგიერთი პირიქით, არა, ზოგიერთთან გრძნობ კავშირს, ზოგიერთთან არა. Სუსტად არ ვიცი, გავიგე თუ არა შენი კითხვა. ნაიანდო, გამიმეორე კითხვა. I get confused sometimes by the emphasis on individual identities within კითხვას lineages. იმეორებს. From many diverse lineages, how important მე ხშირად ვიბნევი იმის გამო, რომ ძალიან ბევრი ყურადღება ეთმობა მემკვიდრეობითი ხაზში სხვადასხვა ლამებს და მათ განსხვავებას. რამდენ მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ ეს სხვადასხვა ლამები. არ არის ძალიან მნიშვნელოვანი. შემდეგი. სტუდენტი რომ სტუდენტი რომელსაც აქვს სკოლიოზი გეკითხებათ რა როგორ მოიქცეს რომ შეძლოს მედიტაცია ფიზიკური თერაპია ფიზიოთერაპია არის ერთ-ერთი რაც შეგიძლიათ დაიწყოთ გააძლიეროთ თქვენი კუნთები ივარჯიშოთ რომ ეს დაგეხმარებათ ანუ თავარი სკოლიოზს ვერ გამოასწორებთ ასე მარტივად მაგრამ უბრალოდ შეგეძლებათ სწორ პოზიციაში დაჯდომა შემდეგი კარგიუს შტოში კარგიუს შტოში, როდესაც გურუ იოგას ვაკეთებთ, ჩვენ ფორმაში არ ვართ, როდესაც ვიღებთ ინიციაციას პრაქტიკის დროს, ტანტრული პრაქტიკის დროს. რატომ არ შეიძლება რომ წარმოვიდგინოთ საკუთარი თავი ჩვენი ფორმით? უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენ თავი დორჯი ნალჯორმას ფორმაში. ეს უბრალოდ სიმბოლური განსხვავება, უბრალოდ რადგან როდესაც წარმოვიდგენ საკუთარ თავს, აი როგორც არქეტიპი, უფრო გიადვილდება მიღება. For example, Tarot versus the I Ching versus traditional Tibetan methods. No. Not particularly. You can be seriously distracted by Mo's. დაგვეხმარება აი ესეთი პრაქტიკები, როგორც მომავლის წინასწარმეტყველების, ასე ვთქვათ, პრაქტიკები, როგორც არის იჩინი, ან ტარო, ან ვიჩი ბორდს, ან სულების გამოძახების, ასე ვთქვათ, დაფა. შეიძლება ეს პრაქტიკები გამოიყენოთ, მაგრამ უნდა აი მაგალითად რომ თუ სულს იცახებთ, უნდა იცოდეთ ვის იცახებთ და უნდა იცოდეთ ზუსტად ვის ელაპარაკებთ და გინდოდეთ მათი გამოძახება. თუ ხართ გატაცებული ესეთი პრაქტიკებით, უნდა ასე ვთქვათ ისწავლოთ. და იცოდეთ რომ თუ ამხდენთ კავშირის დამყარებას არსებებთან რომლებიც ამ განზომილებაში არ იმყოფებიან სხვა განზომილებაში არიან ანუ არსებები რომლებიც ცხილულები არ არიან უფრო უნდა უფრთხილდეთ მასეთ პრაქტიკებს აი მაგალითად ტაროს ან იჩინგის დროს უფრო ნაკლები საშიშროება უფრო შეგიძლიათ მარტივად აკეთოთ მაგრამ თუ სხვა განზომილებაში არსებებთან კავშირის დამყარებას ვცდილობთ უნდა იცოდეთ უარის თქმა ისევე როგორც მაგალითად კარზე რომ მოგადგებიან რაღაცის გასაყიდოთ უნდა შეგეძლოთ მათ უარი უთხრათ ხო
აი ასევე. შეგიძლიათ აგვიხსნათ დჰარმას დამცველები, რა ფუნქციას ასრულებენ ტანტრულ პრაქტიკაში და ჯოგჩენის პრაქტიკაში. ძალიან ბევრ სხვადასხვა დონეზე შემიძლია პასუხი გაქცეთ დამცველების პრაქტიკაზე. ტანტრულად დამცველები არ არიან სრულიად გასხივოსნებული არსებები. ისინი არიან არქეტიპები, ბოდჰისატვების, რომლებსაც აქვთ ფიცი დადებული, რომ დჰარმული სწავლება დაიცვან და პრაქტიკოსებს დაეხმარონ. იმიტომ ცხოვრებაში ხდება, ანუ შესაბამისად, რომ ყავდეთ ძლიერი მეგობარი, ასე ვთქვათ, მინდა დაუხმარე მას ღმერთი ან დემონი არ აქვს, ვიღებთ ძლიერი, რომელსაც შეუძლია და უნდა რომ თქვენ დაგეხმაროთ, როდესაც საჭიროება იქნება. კარგი, აი მაგალითად, როდესაც 3 წლიან რიტრიტში ხარ, შენი ქოხი არ დაიწვას, როდესაც ტყეში ხანძარი იქნება. ამისათვის თუ ტანტრულ პრაქტიკას აკეთებ, აი შენი დამცველი, ტანტრული პრაქტიკის დამცველი აი ამაში დაგეხმარება. ჯოგჩენში დამცველები სხვა ფუნქციას ასრულებს. ჯოგჩენის დამცველი არის ეკაჯადი. ის კეთილია, მაგრამ ასევე მრისხანე. არის მარსია, რომელიც ტანტრის პრაქტიკებში იცავს ის გაძლევს საშუალებას, რომ თავისუფლად გადაადგილდე გიცავს გზაზე. ის მგზავრი მოხეტიალე იოგების მფარველია. ეკაზატი. ეკაზატის აქვს ერთი თვალი, ერთი კვილი, ერთი ძუძუ. იმიტომ რომ ეს გამოხატავს სიმბოლოს ერთობის. სამი დჰარმაკაია, საბოგაკაია, ნირვანაკაიას ერთობის. ეკაჟატი თავისი ერთი თვალით არის სიმბოლო იმის, არის ჯოგჩენის ხედვის. ეკაჟატი არ არის არც შიგნით, არც გარეთ პრაქტიკოსისაგან. იმიტომ რომ ჯოგჩენში არ არის აქ. ეკაჟატი პრაქტიკას სწავლებას იცავს და ეხმარება პრაქტიკოს, რომ მიყვეს ერთადერთ ჯოგჩენის ფიცს აღთქმას, რომელიც არის, რომ არასოდეს გამოეყო გონების ბუნებას. შემდეგი კითხვა. რა არის ტოგიალი? ტოგიალი არის პრაქტიკა, რომელიც მუშაობს ენერგო არხებზე, სხეულში, რომელიც აჩქარებს ტრექჩოს. შემდეგი. Why are some emotions easier to რატომ არის ზოგიერთი ემოცია უფრო ადვილი, რომ გავათავისუფლოთ ვიდრე სხვები? ეს შენ პირად კარმაზეა დამოკიდებული. ზოგიერთი თქვენთაგანისთვის ზოგიერთი ემოცია არის ადვილი, სხვებისთვის სხვა. ეს შენს პირად კარმულ კონფიგურაციაზეა. თუმცა ზოგადად ყველანი ვთანხმდებით, რომ
I practice Nundro in the წუხილი, Karma lineage. როდესაც ვინმე გარდაგეცვლება არის ერთ-ერთი And I ყველაზე also practice Dzogchen in მძიმე. parallel or as a supplement to Mahamudra. It will depend მე on how far you ნუნდროს have gotten პრაქტიკას in your Mahamudra practice. ვაკეთებდი შემდეგ ნუნდროს შემდეგ მაჰამუდრა დავიწყე და მაინტერესება ახლა მაჰაატი. However, once you მე reach პასუხი იმასია დამოკიდებულია თუ fully in რამდენი Mahamudra ხანია რაც მაჰამუდრას ვარჯიშობ. and თუ შენ მაჰამუდრას უკვე დიდი ხანია ვარჯიშობ და მიხვედი ლაქტონგის ეტაპამდე აკეთებ ლაქტონგს, მაშინ ადვილია მაჰაატიში გადასვლა, ჯოგშენზე გადასვლა. they იმიტომ რომ come together. მაგ ეტაპზე მაჰაატი, ჯოგჩენი და მაჰამუდრა ასე ვთქვათ ერთიანდება. ანუ ჩემი პასუხი იმაზე თუ ჩემი პასუხი დამოკიდებულია იმაზე თუ რამდენი ხანი ვარჯიშობ ან ერთს ან მეორეს მაჰამუდრა და ჯოგჩენში გადასვლაზე. ისინი თავიდან სხვადასხვანაირად იწყება და თუ პრაქტიკის ჯოგჩენის და მაჰამუდრას პრაქტიკას ერთად დაიწყებ, ის ასე ვთქვათ, ერთმანეთს ეწინააღმდეგება. თითო ან ერთი ან მეორე უნდა ივარჯიშო გარკვეული პერიოდის განმავლობაში, შემდეგ ისინი ერთდება, შემდეგ ერთიდან მეორეზე გადასვლა უფრო ადვილია. ასე რომ დასაწყისისათვის აირჩი ერთ-ერთი და დაიწყე აკეთე პრაქტიკა და შეიძლება მოვიდა ადგეს დრო, როდესაც ჩვენი მასწავლებელმა გითხრას, რომ შენთვის მგონი მეორე სწავლება უფრო მისაღებია. ან შეიძლება შენ თვითონ მიხვიდე მაგ დასკვნამდე და თქვა, რომ არა მგონი უნდა მეორეზე უნდა გადავიდე. მაგრამ გახსოვდეთ, მაჰამუდრას ან მაჰაატის მასწავლებლის გარეშე ვერ ივარჯიშებთ. ამ გზაზე მასწავლების გარეშე დადგომა შეუძლებელია. წინა ცხოვრებიდან რომ გახსოვდეთ ეს და გახსენდებოდეთ ეს პრაქტიკა, იცოდეთ, რომ ცოცხალი მასწავლების გარეშე ვერ მოახდენთ ამის პრაქტიკას და რეალიზებას. არ არის აუცილებელი, რომ პირადად ხვდებოდეთ მასწავლებელს, ეს შესაძლებელია ვიდეოთ, ინტერნეტი გვაქვს. მე გამიგია ადამიანებისაგან, რომ მათ 4 ვონგი მიუღიათ ჩანაწერისგანაც. მე პირადად ხშირად ვაკეთებ პირდაპირი თქვენი ბუდეს ბუნების პირდაპირი მითითების ინსტრუქციას. იმიტომ რომ ჩემო მასწავლებელმა, ერთ-ერთმა მასწავლებელმა, რომელიც ბონის ტრადიციიდან იყო, ასეთი რაღაც მითხრა. ჯოგჩენი არის ადამიანის საკუთარი თანდაყოლილი ბუნება. რა უფლება გაქვს შენ, რომ ის მას დაუმალო? ჯოგჩენი არის არის საიდუმლო, რომელიც ადამიანს თან აქვს. ასწავლე ის ღიად, თუ სტუდენტი მზად არის, ის ამას გაიგებს, თუ არა, ის ამ საიდუმლოს, რომელიც მასშივეა მოცემული, ვერ გაიგებს. ასე რომ თუ გინდათ მაჰამუდრა და ჯოგჩენი, მოძებნეთ მასწავლებელი და მოთხოვეთ მას პირდაპირი მითითების ინსტრუქცია. ზოგიერთი ლამა სანამ ამ ინსტრუქციას მოგცემთ, გეტყვით, რომ უნდა გააკეთოთ ნუნდრო. სხვა ლამამ შეიძლება გითხრათ, რომ ორი ნუნდრო უნდა გააკეთოთ. და მიიღეთ ეს პირდაპირი მითითების ინსტრუქცია. Შემდეგი კითხვა. What's the best thing to do while you are looking for that teacher but haven't found them yet? If you're interested. თქვენ საუბრობდით, როგორ დავაკვირდეთ მასწავლებელს, რა უნდა გავაკეთოთ კონკრეტულად, როდესაც მასწავლებელს ვარჩევთ. როგორ უნდა მოვემზადოთ. გააკეთეთ ტანტრული პრაქტიკები, რომელიც
ჯოგჩენის მასწავლებელი როგორ ვიპოვოთ იყო კითხვა. გააკეთეთ ის პრაქტიკები, რომლებიც მე გირჩიეთ. გააკეთეთ ტანტრული პრაქტიკები. და შეგხვდებათ ესეთი მასწავლებელი. ჯოგჩენისათვის არ არის საჭირო რომ მასწავლებელთან გქონდეთ გამუდმებით კავშირი, თუნდაც ერთი შეხვედრაც შეიძლება საკმარისი გამოდგეს. I was told I did these things as a young kid. Is there anything I can do with this information during this? You did what things as a young kid? Chose their parents. I guess a full person. You probably came in as a full person. But how would you know? How would your parents know that you'd chosen them? ავირჩიე ჩემი მშობლები მე თვითონ. ასე მითხრეს ჩემმა მშობლებმა. და საიდან იცი რომ ეს ნამდვილად მოხდა? და შენმა მშობლებმა გითხრეს ეს შენ უთხარი შენ მშობლებს როდესაც დაიბადე. ზოგადად ესეთი რომ ბავშვმა საკუთარი მშობლები აირჩიოს ხშირად არ ხდება, მაგრამ შეუძლებელი არ არის. მე არაფერი შემხვედრი არ არის შეუძლებელია. ეს არის უზარმაზარი სამყარო. იმაზე უფრო მეტი განზომილების ვიდრე შენ შეგიძლიათ წარმოგიდგინო. ბევრი სხვადასხვა განზომილებით. მე ფიქრობ, რომ მე არ მაქვს საშუალება იმისა, რომ აღვიქვა ყველა ის განზომილება, რაც არსებობს. ისე რომ არაფერია შეუძლებელი. შეგიძლიათ ლამა გვირჩიოთ რამე რა გავაკეთოთ ღაზაში, ან ღაზაში ომის გამო. ნუ დამაწყებინებთ საუბარს იმაზე თუ რა ხდება ღაზაში რელიგიის სახელით, როგორ მიმდინარეობს ომი. ამ პრაქტიკა, რომელიც გირჩიოთ, არის მანის, ომანი, პადმე, ჰუმ, ჩენრესიგის მანტრა. რელიგიის სახელით ბევრი ომი და მკვლელობა ხდება. ყველა რელიგიაში, ბუდიზმშიც კი. მე ზოგადად გაძლევთ, მე გირჩევთ, რომ თავი მოარიდოთ ორგანიზებულ ფუნდამენტალისტურ ფუნდამენტალისტურ და საერთოდ ასეთ პოლიტიზირებულ რელიგიებს. მათ სულიერებასთან არაინი კავშირი აქვთ. ისინი ასევე მოარიდეთ ბუდიზმს როგორც რელიგიას. Without creating any kind of organization or edifice around it full of rights and wrongs. სწავლება იმის გარეშე, რომ მიიღოთ ის როგორც პოლიტიკა, ბუდიზმი როგორც პოლიტიკა, როგორც რელიგია, როგორც ყველაზე მართალი. და ახლა მოგცემთ ლუნგს ამ მანტრასი. შეგცენი. გქონი ოდესმე ხომ შეგიძლია სიყვარული, აი უსაზღვრო სიყვარული. აი მაგალითად თუ მშობელი ხარ და შვილი, ბავშვი, შენი თოთო ბავშვი რო ჩაეცინება შენ ხელში. შეხედავ და გაქვს აი ეს გულის გახსნის შეგრძნება. როდესაც აი გაიღვიძება ბავშვს, შენ ჩულს შეგხედავს და თვალებში აქვს აი ეს სრული ნდობის შეგრძნება. ან თუ მშობელი არ ხართ ან ბავშვი არ ყოლიათ, იქნებ გიგრძნიათ ეს პატარა ლეკვის არ კნუტის წინაშე. როდესაც აი ეს უმანკო პატარა არსება მოგენდობათ და ჩაეძინება თქვენ ხელებში. ანუ შეგხედავთ, როდესაც მას აჯმევთ. აი რა სიყვარულის შეგრძნობასაც გრძნობთ. აი მაგ სიყვარულზე ვსაუბრობ. გაიხსენე აი ეს შეგრძნება. და აი ამ
ეს შეიძლება გაიხსენე და ახლა მოგცემ ვიზუალიზაციას. შენ გულში არის ლოტოსის ყვავილის დახურული კოკორი. ეს ლოტოსის ყვავილის კოკორი არის სიმბოლო აი შენი სიყვარულის უნარის. შენ ეს ყვავილი ჩაკეტილი გაქვს, იმიტომ რომ დაგჭირდა, შეიძლება სკოლაში გაწყენინეს ან რაღაც მოხდა და ჩაკეტილი გაქვს. ახლა უნდა მურწყა აი ეს ლოტოსი, რომ მან ნელ-ნელა გაიშალოს და გახსნა დაიწყოს. წარმოიდგინე, გაიხსენე აი ეს შეგრძნება, როდესაც შენ იგრძენი სიყვარული და წარმოიდგინე და ამ შეგრძნებით მორწყე შენი დახურული ლოტოსი. მიეცი მას საშუალება რომ გაიშალოს და ეს ლოტოსი იშლება 1000 ფურცლიან ულამაზეს ყვავილად, რომლისგანაც აი ეს სიყვარული უკიდეგანო სიყვარული, როგორც სინათლის სხივები, ისე გამოდის. გამოდიან შენი სხეულიდან და სხვა არსებების გულში ასევე ჩაკეტილ ლოტოსის ყვავილს რწყავენ. და ასე ათასობით და ათასობით სინათლის სხივი გამოდის შენი ლოტოსიდან. შენ გულში, აი ამ გახსნილი ლოტოსის გულზე არის მარცვალი შრი. მის ირგვლივ არის მანტრა ჩენრესიგის ომ მანი პადმე ჰუმ. ლამახსნიდა ჩენრესიგის პრაქტიკას. ომ არის თეთრი, მა არის მწვანე, ნი ყვითელი. პად ლურჯი. მე წითელი. და ბოლო ჰუმ არის მუქი ლურჯი. ულტრაისფერი. და როდესაც მანტრას წარმოთქვამ, აი მღერი, ეს მანტრაც შენი გულში, ლოტოსში, შრის ირგვლივ ტრიალებს. მანტრის ტრიალთან ერთად 1000 სინათლის სხივი გამოდის ამ ლოტოსიდან. გადიან ყველა მიმართულებით და გრძნობიარე არსებების გულზე, გულის ჩაკრაზე ეხებიან. როგორც კი ეს თითოეული სხივი არსების სხვადასხვა არსებების გულის ჩაკრას ეხებიან, მათ გულში ლოტოსი იღვიძებს და იწყებს ტრიალს და მათ გულებიდანაც შემდეგ 1000 ფურცლოვანი ლოტოსი იწყებს სინათლის სხივების სხვა არსებებისათვის გაგზავნას. და ასე მანამ სანამ მთელი სამყარო არის ურთიერთ დაკავშირებული გულის ჩაკრებიდან გამოსული სინათლის სხივებით. იმღერეთ ეს მანტრა და გქონდეთ ეს ვიზუალიზაცია, რომ გულის ჩაკრიდან გამოდის 1000-ობით. თითოეულ მოტრიალებაზე კიდევ ხელახლა 1000 სინათლის სხივი დაეხება 1000 სხვა არსებას. უღვიძებს მათ გულის ჩაკრაში ლოტოს, რომელიც ასევე იწყებს ტრიალს, რომლის გულშიც არის ასევე ომ მანი პადმე ჰუმ მანტრა. Like that, you do. აი ესე. Don't take sides.
აიღო ასე თქვათ მხარე ერთი ან მეორე. არ დაიწყო იმაზე ფიქრი ვინ არის მართალი ან მტყვანი ამ პრაქტიკის დროს ყველა არსებას ადამიანს თუ არა ედება უზიარებს შენ აი ამ სიყვარულს. ომი არის დიგბა არის სტრესი, ტკივილი. აი ეს პრაქტიკა დიგბას ამცირებს და ატრიალებს გარდაქმნის მას გევად. თუ იცი ვაჯრაკილაიას სადანა გარჩენი ბოშის მიერ მოცემული, მაშინ გააკეთე ვაჯრაკილაიას პრაქტიკაც ძალიან ეფექტურია აი მდგომარეობის მიმართ, რაც ღაზეში ხდება. და მე ვფიქრობ, აქ უნდა დავასრულოთ. დანდრაზე, როდესაც კონფლიქტის ზონაში ხართ, ან კონფლიქტში ხართ თქვენ და თქვენს ირგვლივ არის დიგბა და ძალიან რთულია, რომ არ მიიღოთ მონაწილეობა ამ ომში, ამ კონფლიქტში, შიშის ან ბრაზის გამო, გამოიყენეთ ეს ჩემ რესიგის პრაქტიკა. ბევრი რიტრიტი, რომელსაც მე ვმართავ, მე ვითხოვ, რომ თქვენ გქონდეთ ჩემ რესიგის პრაქტიკა გაკეთებული. აი მაგალითად, თუ მე წაგიყვანთ რიტრიტში, სადაც მინდა უნდა გასწავლოთ წინა ცხოვრების გახსენება, თუ თქვენ ჩემ რესიგის პრაქტიკა არ გაკეთებული, შეიძლება დაპანიკდეთ და ვერ მიიღოთ. აი მაგალითად თუ მიხვდებით, რომ თუ ნახავთ, რომ წინა ცხოვრებაში იყავით ვიღაც საშინელი პედოფილი, აი ესეთ რაღაცებს თუ როდესაც ნახავთ წინა ცხოვრებაში რა იყავით, ხო, თუ ვინმე საშინელი იყავით, ეს შეგაშინებთ. და შეიძლება ძალიან აგრიოთ. და ამ აქ პერიოდისათვის თუ არ გაქვთ ესეთი პრაქტიკა უკვე ძლიერად ჩემ რესიგის პრაქტიკა, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ შიშს, ბრას, კონფლიქტს, ტკივილს, ასე ვთქვათ, სიყვარულით გაუმკლავდეთ, გაგიჭირდებათ. ამიტომ ვითხოვ ხოლმე მე ამ ჩემ რესიგის პრაქტიკებს, სანამ რიტრიტში წაგიყვანთ. If you feel that from this long teaching, you're not going to remember how to do that practice. თუ ვერ დაიმახსოვრებ ამ პრაქტიკას, ეს ჩემ რესიგის პრაქტიკას, ეს ჩემ საიტზეა, ასევე ტექსტი არის გაზიარებული. ნახე ჩემ რესიგის პრაქტიკა, 1000 ხელიანი ჩემ რესიგის პრაქტიკა და გააკეთე. მე გნახავთ ალბათ რამდენიმე კვირაში, იმიტომ რომ მანამდე ვიქნები ინდოეთში. არ მექნება ეხლა ამ ეტაპზე არ მაქვს დაგეგმილი სწავლებები, სანამ ლოსარი არ ჩაივლის, ტიბეტური ახალი წელი, იმიტომ რომ მანამდე ჩემ ტიბეტელ სტუდენტებთან ვიქნები, მაგრამ ახალი წლის შემდეგ ისევ გავმართა სწავლებებს. გნახავთ მომავალ დროს, როცა ეგ დრო დადგება. დავასრულეთ.